ფერი სული და გული. ფერი უჭერს. აი ჩვენი ვიცი ჩვენი სულის აღდგომა ეს დანძლიერება ეს ადვილი არა ყოველი შეიძლება უფალი და ყველამ უნდა იგრძნოს ეს სულიერება ეს ძლიერება უფლის აღდგომა ყველა ქრისტესი ვარ ქრისტე ჩვენ და ქრისტეს ხელით აი ჯვარი წერიაო აი ჯვრი დავდივარ ამ ქვეყანაზე და აი მაგით ვარ მე გაძლიერებული მაგით დავდივარ დღევანდელი დღე გლოვობის იმიტომ რომ ჯვარს აცვეს მაგი ხო ყოველი შემძლე უფალი მაგრამ ჩვენი ცოდების გულისთვის და ჯვარს რო აცვეს უფალი ხო და ამიტომ გლოვის დღე არის დღეს. ზალოცული ჯვრით გლოვლოც უნდა უფლის უფალი გიწოდეს სადაც სახვიდეთ. მე 94 წელია რაც ამ საგალობას 94 წელი ნამდვილად უწმიდეს მოსაკურთხევით შეიქმნა ეს საგალობელი და მართლაც რომ დროული იყო ამ საგალობლის შექმნა. ნამდვილად სული წმინდის კარნახი იყო რომ უწმიდესმა ეს საგალობელი ვთხოვა რომ შეგვესრულებინა და ღვთისწყალობით მეც მომეც აი მის საშუალება რომ ამ ტექსტზე ეს საგალობელი მუსიკა მე დამეწერა. მიუხედავად ქრისტეს გზას და ამ გზის სულით აუცილებლად ამაღლებამდე მივარ და აღდგომამდე მივარ. დიდება უფალს.